მარა უნდა გაიხადო პროგრამა. ესე იგი, თემო, როგორი სცენაა ეს არხი? რა? როგორი, აი, შენი ხარაი აქვს, ხე? და ერთი გოგო აქ ხარეს იქნება, მეორე გოგო აქ ხარეს იქნება. როგორი? თან თემო დაჭერი? ანუ ის არის? და როგორი რაღაცაა? აი, ბედა. აქ ხარეს შენ, აქ ხარეს. აი, ნუ ესეა. ხო, როგორ წინდა? თან ეხარა აუ, შედი. როგორ რაღაცა საკეთებ ხო რა? შენ რაღაცა იცი როგორ რაღაცა საკეთებ? აი შენ უკვე დალეული გაგდა ტაიპონში. ხო, მაგარპონში. ხო, ან რაღაცა. და ეხლა უნდა დაადებიოს თემოსაც, რომ გახდეს კვერნაი მაგარპონში. მოიცადეთ ცუცი. ანუ გადაღებას და დაწყებს. მე ამ ენერგეტიკულ ენერგიაიზერებს არ უსვამს თვითონ. ამიტომ შენ დალეული გაიპონში რომ გაათრო. ანუ არათო, ანუ აი გაფრთია. აი პირველი სერვისი. ანუ შენ თავარი ის შენ ხო იცი მე არა ვარ სახე შენ არა ხარ სახეობა შენ იქნები ჩვენი ამ სასმელის სახე და ასე რომ გამოკითხები და ეხედა რა ხარ ყველაფრით გვიჩი ეს რომ შენ უნდა იყო მაგრამ მე მეგონა რომ რაღაცა უბრალოდ ჯარზე იყარ იმიტომ რომ არა ხა ეგრეც არ არის არა ეგრეც არ არის ესე იგი რას ვაკეთებ შენ დალეული გაქვს მაგარი ნოჟა ხარ მაგარი გოგო ხარ და თემოც მაგარია რომ შენი მაგარია ანუ შეიძლება მაგარია მაგრამ აუ გამის თუ კონკრეტულად ვერ გაგებიათ მითხარი დამის ვინ კითხე არაფერი დავლევ და რას ვიზამ ანუ ერთი კადრი იქნება ესო დალევ მეორე კადრია შემდეგი უკვე ის რომ ძალიან მაგრად ხარ და იქ გოგოები ხდიან ანუ გოგოები დაგხდიან მუსიკა არ ჭირდება მაკერდო მუსიკა ჭირდება მუსიკა ას ყველაფერი დაედება ხალხო არ არის მაგრამ ეხა რა ეხა ჭირ გვაქვს საშუალება რომ მუსიკა ჩავუკო აი რომ ეს ფანაზად გაქვს მეერდოდა ამბობა აი გამოთვლი და ერევა გადაკარი რა აჰა აი ეს ძლიერა ეხლა როგორ რაღაც გააკეთე, იცი ან აი ესე შეიძლება რა, შეიძლება რა. იქ კი არ დაგეგეთ, პირდაპირ ახსნა და სწორა. თემო აი აქედან შედი როგორ არის მაპატია რომ მოძებნა. ანუ შევხოვდე სერიოზულად. ხო, აი ნურხები თაი რა. რა რაღაც ჩემო. და შენ ეგრევე აღერიებ რა. ხო. არა, ზედაპირ უნდა გამოვარდო. შენ გამოარჩი რა, ანუ სუგაცუგას ამიჩები, რა. აი, ფოქტორე. ანა, ეს ისაო. ძლიერ, აი, როჩი. შენ. ფასას ასწრებს რეკლამას იდან დაწყებული ხარ. კი, დაწყებული. ვა. რომ აი ცოტა უკვირდა. როგორ უნდა შევხოვდე და ნაპატია შალო. არა შალოდი, არაფერი როგ მეშინელო სულელს არ უგავ. არა, არ განგეს ფოტოპოლაჟი იქნება, მე ამოვიჭერე. როგორც თემო შემოდის, დაალევიებ თუ არა შენ მაგას, დაალევ თუ არა, შენ უკვე უკნიდან, აი ეს უკნიდან, აი ეს დაუდგები და გახ გასწავს რა ისე ფაქტები ერთი სამი აუ ბიჭო თან ისა რა ანზე კარგი ფოტო აქვს ანზე ხო არ მივარჯიში მაგრამ იმას არა არა ის აუ ეხა წყალი შემომიტანე და ის ნასველი ეფექტით უნდა გადავიყო თუ ძალიან სუსტი ხარ მე მეგონა რომ რაღაცა ჯანზე იყავი და ისე ძლიერი იყავი აი ეს ეს თუ ამ სროლაშა ეკუიზი თუ წევს ეს კაცი კი იქნება დაკუნთული რა. შენ არ გეწინა რა. რა მეწინა რა. და აი და ის რომ გამოვიდა რომ მოგიყვანე აქ.
არა, მეწინება ხა რა, მეწინება, უნდა მეწინოს ვარა, პროსტა ნუ. აი, მაშინ გორ ვარ გეწინება, დავემშვიდობოთ, ერთად არფელი არ გამოვიდა საერთოდ, აი. არა, ნუ ჯერდი არ ცუცობდი რა, ზე მოვდივი რა. ადამიანი რა უნდა გამოსულიყო. ანუ ჩვენ ესო თემო ისეთი უთიანია და ჩანძიაო და იბანი ხა გაუმარდი აგიმარჯოს რა, თემო ამ კაც გაუმარდეს, ეს არის 20 მეტრი აშკარად ეს უბა ნავრაციში. რა სპორტზე ვარჯიშობ? ტრენაჟორებზე ვარჯიშობს, რაც და ეთყობა. მე მსახიობინო ხარ და სცენაზე. მე მუსიკოსი ვარ, ცენტრებში ხო ხარ, სცენაზე ხო გახარა? რა ვარ ვარჯიშობ? მე ფორტეპიანო სამოსი ვარ და გიტარასთან ამჭირდება დიდი ნაურჩილებია და გაუმარჯოს ამ კაცს. გადაიღეთ მოკლედ. აუ, არაფერი მომდიში, უბრალოდ უნდა ვიცოდე ხოლმე რაღაცა წინასწარ ისე გამოდის. აი, ბიჭო, საწყენი რა არის? არა, ჩვენ ყველა დიდი გადაცემა და მოკლედ გადაცემაში მახე, რა ისე რომ პატარა ბულევარმა და პატარა კამერა. დაიხარე, გერაცალე. რა, რა, რა მოკლედ. მახეში გადაცემა.